მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, მამანო და დედანო, ცვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენი რუბრიკა ენა მამული სარწმუნოება დღეს აგრძელებს და გთავაზობთ მესამე გადაცემას დიდი მამის არქიმანდრიტი გიორგი ბასილაძის შესახებ. დღევანდელ დღესაც გვექნება ძალიან საინტერესო და ძალიან პრობლემატური საკითხავები და წინდა წიგ თხოვთ კეთილ გაგებას. აქ ძალიან დიდი მამა საუბრობს სულიწმიდის მადლი და მას ჰქონდა ამის ყველაფრის უფლება ეთქვა და ჩვენს კადნიერდებით და მის ნათქვამს ვასაჯაროვებთ და ისე არ მიიღოთ, რომ თითქოს მე რაიმე პრეტენზიით იგივეს გამეორების უფლება თქვა საჯაროდ მქონდეს, ესე ვთქვა, როგორც ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე, როგორც ცოდვილი დავითი ვამბობ. თორე ამ დიდ წმინდა მამას რასაკვირველია უფლებაც ჰქონდა და დიდად მადლიერდიც უნდა ვიყოთ სულ ყველანი, რომ ესე გაგვაფრთხილა, ესე მოგვიფერა თავისებურად და საღვთო მადლით ესე ვთქვა შეგუზღუდა ჩვენ, რომ არ ვაგრძელებდეთ იგივე ცოდვებს, რაში შეიძლება დღეს ვიმყოფებოდეთ. აბა გავაგრძელოთ ახლა ეს საკითხავი. თავიდან არის წერილი ერთ-ერთი დიდი რუსი მამის, რომელიც მე მოწამეობრივად აღესრულა. ამ წერილს წავიკითხავთ და ამ წერილს უკითხავენ მამა გიორგის ბასილაძეს და შემდგომ ის კომენტარებს აკეთებს და შემდგომ გავაგრძელებთ ასევე მის სხვა დანარჩენ საკითხავებს. კითხვა: ამას ისმის მამა გიორგი ბასილაძე. ბოლო ჯამის ერთ-ერთი რუსი წმინდა მამა ნიკონი, რომელიც კომუნისტური რეჟიმის დროს ეწამა, სიცოცხლის ბოლო დღეებში გადასახლებიდან ახლობლებისადმი მიწერილ წერილში წერს: ვერაგი და განდგომილი დროება დადგა. ხალხს რას მოსთხოვ, როცა სულიერი წინამძღვრები დანებდნენ? გულდაწყვეტით მინდა გითხრა, ჩემო სულიერო ძმაო, დროება აწი სულ უფრო ხარბად და მუხანათურად შთან თქავს ადამიანთა სულებს. რადგან იმ დროს სულიერი მოძღვრებიც ნებაყოფლობით აღასრულებენ ანტიქრისტეს ნებასურვილს, ისე რომ არც სინდისი და არც საღვთო მოვალეობის გრძნობა აღარ შეაწუხებთ. დროში ნახავენ თითქოს რაღაც გამოსწორდება, თითქოს ხელისუფლება მოლბება, მერე შეიცვლება კიდევაც, თითქოს სულიერება აღორძინებას დაიწყებს და აღდგება ეკლესია, მონასტრები, მაგრამ იცოდეთ, ჩემო მეგობრებო, სულ უფრო დაუმეგობრდით სიფრთხილეს. სულ გახსოვდეთ მოციქული სიტყვები: არა ადგილი განსწმენს კაცს, არამედ კაცი გასწმენს ადგილს. იფხიზლეთ სულიერად, რადგან დიდია მზაკვრის ჩანაფიქრი. იმხანად ქვეყანა სულიერ თვითმყოფილებას მიეცემა. სულიერ აღორძინებაზე კვეხნას დაიწყებენ. ფეხის ხმას აყოლილები, სხვათა მოსაჩვენებლად მორწმუნის გარეგნობით ტაძრებს სიმრავლით შეავსებენ. ქვეყნის დიდებულები და წარჩინებულნიც მორჩილად მოიხრიან ქეცწირვალ ოცვებზე, მაგრამ ცხოვნების გზასაცდენილები, ფარისევლების მიერ მიწოდებული მათრობელათი გაბრუებულნი ჯოჯოხეთში ჩაეშვებიან. მაგრამ მოწყალეა ღმერთი, რომელიც თავის რჩეულებს აღუხელს, სულიერ თვალებს, და ისინი შეძლებენ აღმოაჩინონ იმ დროისთვის ქვეყნად სასულიერო პირთა ასეთი ნაირფეროვნება: პირველი, პატიოსანი, ნასწავლი, ლოცვის მოყვარე და თამდაბალი პიროვნებები, რომელთა სამწუხაროდ სულიერი ხედვა და გამოცდილება არ ექნებათ, რის გამოც დროში ბრძოლების მატებასა და ადამიანთა ცოდვების მოზღვავებასთან ერთად შესაძლოა ვერ გაუძლონ და დანებდნენ. ნაწილი გააღწევს ღმერთამდე წმინდანთა ხაზის გავლით. მეორენი, ზერელე და ნელთბილი მსახურნი. დიდი იქნება მათი რიცხვი.
ისინი სამწყსოს ღმერთამდე ვერ გაიყვანენ. მესამე, ურწმუნონი. ადამიანთა ეს ჯგუფები სამღვდელოებაში მოკალათდებიან მატერიალური კეთილდღეობის და სხვადასხვა აუცილებლობების გამო, ან სხვათა რჩევითა და დავალებით. სინამდვილეში ისინი თავიდანვე ვერ იქნებიან მღვდლები და მათი სამწყსო დიდ განსაცდელში აღმოჩნდება. მეოთხე, ცოდვილნი. ვამბობ დიდ ცოდვებზე, რომელთა ჩამდენი არ შეიძლება რომ ტაძრად მსახურებდნენ. მათი სამწყსო დაღუპვის პირზე იქნება. მეხუთე, სულგაყიდულნი. ესეს ადამიანები იქნებიან, რომლებიც მთავრობის შიშით ან მიწიერი პატივის ჟინით გაჰყიდიან სულს. აქვე იქნებიან ვიღაცას ან რაღაცას გამოქცეულნი, რომელიც ეკლესიას შეაფარებენ თავს და ჩეკისტებთან ითანამშრომლებენ. მეექვსე, ბოროტის მსახურები. ნუ გაგიკვირდებათ, ჩემო მეგობრებო, იმ ხანად ტაძრებში ასეთებიც იქნებიან. ყველაზე საშიშნი და ვერაგნი, რადგან სულიერი ხედვაც ექნებათ და ძალაც. ისინი ჩაიხედავენ ადამიანის შინაგანში, აუწყებენ მათ წარსულსა და მომავალს. ადამიანთა დასანახად დიდ ხანს ილოცებენ და გონიერად იქადაგებენ. გარეგნულად სათნოების ბევრი ხილული ნიშნით იქნებიან შემოსილნი. პირით სულ უფლის ნებისადმი მორჩილებას მოუწოდებენ. საქმით კი სამწყსოს ჯოჯო ხეთურად დაიმორჩილებენ, რათა ადვილად მართვადი მრევლი ჩააბარონ თავიანთ ბოროტმბრძანებელს. ასეთი მოძღვრების ნებასურილის დამორჩილებული საბრალო ადამიანები აზროვნება შეწყვეტენ და მათთვის მართლმადიდებლობის საზომნი მათივე მოძღვრები გახდებიან. ღმერთო დაგვიფარე, ძიმე ყოფას გრძნობს ჩემი სული. ეს მტაცებლები მოხიბლავენ, თავში აყვარებენ გულუბრყვილო ადამიანებს და მათი ძალით დაშტერებული და სულიერ ხედვას მოკლებული ადამიანები სიმართლის დამცველებად, მოწყალებად და მადლმოსილებად აღიარებენ მათ. ამ სულიერ მტაცებლებთან მიახლება საშიში იქნება არათუ მათ წინაში აღსარება და მათი ნებელობაში შემოშვება, რადგან მათთან ურთიერთობა დაასნეულებს ადამიანებს, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. მაგრამ ჩემდა და თქვენდას ან უგეშოდ, გეტყვით იმასაც, რომ ღმერთს იმხანად ეყოლება მეშვიდე წმინდანები. წმინდანთა ლოცვა აკავებდა უფლის რისხვებს. მათი ლოცვითა და ტანჯვით იძლეოდა ბოროტი და იმ ბოლო გამოცდის ჟამსაც ისინი შეგიფარებენ, დაგიცავენ, გამოგზრდიან და მიგიყვანენ ღმერთთან. მამა გიორგი, რას გვეტყოდი წმინდა მამის აი ამ წერილზე? პასუხი: ვერ გავიგე რას მეკითხებით. რა უნდა გითხრათ? ეს წმინდა მოწამის სიტყვებია. ხო და რა უნდა გადაამოწმოთ? მოწამე მღვდელმა ეს გაფრთხილება ადამიანთა უსაზღვრო სიყვარულითა და მათი გადარჩენის დიდი სურვილით გამოაგზავნა, რაც სიცოცხლის ფასად დაუჯდა. მან შესანიშნავად იცოდა ამ მოკლე, მაგრამ ზუსტი აღწერით, რომ ანტიქრისტეს მსახურებს ეტაკებოდა. მაგრამ ის წმინდანი იყო და სხვანაირად არც მოიქცეოდა.
მან ეს სიტყვები ღვთის ჩაგონებით ბოლო ჟამის მორწმუნეთა გამოსაფხიზლებლად დაწერა. და ამდენად მორწმუნეს ევალება ყურად იღოს, აღმოაჩინოს და დაარწმუნდეს წმინდა მამის სიტყვების ჭეშმარიტებაში. არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენ ტვინის განძრევაც არ გინდათ. და ისე ელოდებით წმინდა მამათაგან ცხოვნების მზა რეცეპტებს და მზა პასუხებს. მე გეუბნებით, თუ სულიერად არ ვიღვაწეთ, ცხოვნებისათვის პირადად არ ვიშრომეთ და სულიერად არ ვიფხიზლეთ, რატომ გონია წმინდა მამის ეს წერილი მხოლოდ რუსებს ეხება და სხვას არავის არ შეეხება? დროება ყველასთვის ერთია. წმინდა მამები მთელ დედამიწას აფრთხილებენ. ამ წერილში პასუხიც არის გაფრთხილებას და გამოსავალის ნიშნებიც. გეტყობათ, რომ მოგეწონათ წმინდა მამის მიერ გაკეთებული დახასიათება ბოლო ჟამის სამღვდელოებისა, თორემ ამ წერილს არ წამიკითხავდით მე აქ. მოგეწონათ, რადგან მასში სიმართლე აღმოაჩინეთ. თქვენ რაღაც გეცნოთ იქიდან, მაგრამ იმდენად დამოკიდებული ხართ სხვებზე და იმდენად შეზღუდული სულიერ აზროვნებაში, რომ ჩემთან რაღაცის დასტურის მისაღებად მოხვედით. ნუ გეშინია, დეგ არ არის ცოდვა. თეთრისა და შავის გარჩევა, ეს მაცხოვრის გაფრთხილება, ეს აუცილებელი ნაბიჯია, ხო და უნდა გაარჩიოთ კიდევაც. ცუდი დროა. სახიფათოა გულუბრყვილობა და გაურჩევლად სხვათა მინდობა. იყავით მეცნიერ ვითარცა გველნი და უმანკონი ვითარცა წრედრი გვაფრთხილებს. მაცხოვარი. ჯერ ერთი ეს ნატანჯი და წამებული წმინდა მამის სიტყვებია. მეორე და თუ კი თავადაც გრძნობ, რომ მართალი სიტყვაა, რაღად უნდა მას გადამოწმება? ვერ გამიგია, თუ უფრო მე მამოწმებდით. მე სულ მამოწმებენ ბაბუა, ჩვენიანებიც და სხვისიანებიც. ჯარისკაცის მამის არ იყოს, რომ იძახის გდე ნემცი, გდე ნაში. მე არავის არ მეშინია ბაბუა. მართალი სიტყვა ეს ღმერთამდე მისვლის უმოკლესი და უტყუარი გზაა. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ ამ წერილის შესახებ, რა თქმა უნდა, ვეთანხმები წმინდა მამის ამ წინასწარმეტყველებას. თქვენ კი უგეშინიათ, საქართველო ბევრი რამით არის დაცული. საქართველო ქრისტეს ქვეყანაა. ჩვენი ერის ათასწლოვანი ტანჯვა და ქრისტესთვის დააღვრილი ზღვასისხლი არის სწორედ ის სულიერი საზრდო, რაც დაგვიცავს ბოლო ჟამის ქართველებს. ჩვენ ნამდვილი სამღვდელოება გვეყოლება. გადარჩენის მსურველთ მოწყალე ღმერთი დედამიწის არცერთ კუთხეში არ დატოვებს შეუწევნელად. აი საოცარი ტექსტები იყო ჩემი აზრით და ალბათ თქვენც იზიარებთ. გავაგრძელოთ დიდი მამის გიორგი ბასილაძის არქიმანდრიტის სხვადასხვა წიგნებიდან. დღეს შემოგთავაზებთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო მონაკვეთს და საჭიროს. ერთი ჩვენი ახლობელი თბილისიდან ჩამოვიდა მამაოსთან. მამა გიორგი გვესაუბრებოდა, დროდადრო თავის იუმორსაც გამოურევდა. მაგრამ თორნიკე, ჩვენი ახლობელი, ძალიან დაღონებული იდგა. თან რაღაც მოუსვენრობა ეტყობოდა, მამაომეს შეამჩნია და მიმართა: რაღაც გაწუხებს? დიახ მამა, უპასუხა თორნიკემ. თუ გაწუხებს, თქვი მერე. თორნიკე დუმდა: თქვი ადამიანო, თუ ამბობ თუ არა და შეინახე და თბილისში რომ ჩახვალ, მოკითხვა გადაეს იმ მღვდელს შემგან, უთხრა მამაო. მამაო სიტყვებს რა თქმა უნდა ჩვენ ვერ მიხვდით, მაგრამ სამაგიეროდ გაამხნევა და სასაუბროდ განაწყო თორნიკე. თავიდან რაღაცნაირად ორჭოფობდა, თითქოს არ იცოდა როგორ დაეწყო. დიდი წვალებით მოახერხა თქმა: მამა გიორგი, თბილისში ერთმა მოძღვარმა თქვენზე მითხრა,
ხიბლში არისო. ნამეტანს იღებს თავის თავზე და ნუჩახვალ მასთან. თორნიკი ამ სიტყვების დამთავრებისას ერთიანად გაწითლდა და კიდევ დაუმატა. არ გეტყოდით, მამაო. მაგრამ იმ მოძღვრის სიტყვებმა თქვენ მიმართ დამაბრკოლა. მამა გიორგის გაეცინა და კითხა. ეგა, ბიჭო, სულ? მე კი მეგონა სამამულო ომის დაწყება უნდა გეუწყებია ჩემთვის. იმდალოცვის შენი პირით რომ არ შემოეთვალა პირადად ეთქვა ჩემთვის. ეხო მარტო მე არ მეხება, არამედ იმ ხალხსაც ეხება. ვინც ჩემთან დაიარება და თუ ხედავს რომ ხალხს ვღუპავ. რავა, არა მისი საქმე. თუ ეს ხალხი არა, თუ ეს ხალხი არა მისი საქმე. ხიბლი ხო? თქვა მამაო ცოტა დაღონებით. გამოჩნდება ეგ საქმე, ვინ როგორ და რაფერ. გამოაჩენს ღმერთი ყველაფერს. მაგრამ შენ რომ გითხრა, მაგითი გამომიყვანს ხიბლიდან. რთული დროა დღეს. რთული, არეულია ქვეყანა. არეულია კაციც. ბევრს არაფერი საღმრთო არ აინტერესებს. ბევრს მხოლოდ გამორჩენის სურვილი ამოძრავებს. ბევრმა არაფერი იცის, ბევრს გონია რომ ყველაფერი იცის. ბევრი მელია საქათმის მწყემსი გამხდარა. ბევრი ყორანი არწივობას იჩემებს. და ბევრი ყვავი ბულბულს სტვენას ასწავლის. ახალი თაობა მეცოდება, თორემ საერთოდ არ მოვიღებდი ხმას. ყველა არჩევს ცუცსა და კარგს, ყველა ხედავს შავსა და თეთრს. ყველა გრძნობს რა სითხოვს მისგან ღმერთი. მაგრამ ყველა ისე ცხოვრობს როგორც უნდა და მოსწონს. და ასე დროს რა გინდა შენ რომ ქნა? დღეს ყველა ბრძენია. შენიშნოს სკოლის მოსწავლეც არ ღებულობს. არათუ ამ პარტავნებაში გაზრდილი თაობები. მე იმ მოძღვრის სიტყვა არ მწყენია. აქ მისი საქციელია საწყენი. მას თუ გული შესტკივა ჩემზე და იმ ადამიანებზე ჩემთან რომ დადიან, უნდა ეთქვეს რა თქმა უნდა. მაგრამ ჯერ ჩემთვის უნდა ეთქვა. და მერე სხვებისათვის. მაგრამ აქ საქმე სხვა რამეშია. ეს არ არის მისი პირადი მოსაზრება ჩემზე. არამედ ვიცი მე თუ საიდან მოდის ეს ყოველივე. ხიბლში ვარ მე თუ ზეცაში? ეს ჩემზე უკეთესად არავინ იცის. ეს ნამდვილებმა იციან. ხიბლი საშიში რამა? მაგრამ ვეჭვობ მისი არსი კარგად ესმოდეთ იმად ვინც ამას ავრცელებს ჩემზე. ეს ფანდი ახალი როდია ჩემთვის. ვიცი საითაც ურტყამენ ისინი. ეგ არაფერია იმ ბრალდებებთან შედარებით, რასაც კომუნისტების დროს მივრცელებდნენ ხალხში. ახალ დროებაში ჯერჯერობით ხიბლზე მეტი დანაშაული ვერ მომაკერეს. დიდი ხანია გიორგის დადუმება სურთ. მაგრამ მე რო დავდუმდე, სხვა გიორგი იტყვის. თუ ისიც არ იტყვის, ვინმე ერისკაცი იტყვის. ასე რომ ღმერთის სიმართლეს ვერავინ შეაჩერებს. აქ საქმე ხიბლში როდია, ხიბლი უბრალოდ ყველაზე ხელსაყრელი იარაღია ისეთი ადამიანის წინააღმდეგ, ვინც ისე არ ფიქრობს და არ მეტყველებს როგორც თვითონ. ეს ახლა კი არ დაწყებულა მათგან განსხვავებულებს ჩარჩოებში რომ სვამენ. მე ამას შეჩვეული ვარ, მაგრამ მათ ჩარჩოებში არასოდეს მოგცეულ ვარ. ასეთი გამაჩინა ღმერთმა. ყვირალა და თევზიჭამია თოლიების გუნდს არ მოსწონს, როცა ვინმე არ ბაძავს მათ და არ პატიობენ იმ თოლიებს, რომლებიც მათსავით არ ჩხავიან და მხოლოდ თევზის ჭამაზე არ ფიქრობენ. ძნელია სიმართლე, ძნელია სიცოცხლეც, მაგრამ აუცილებელი. დღეს ადამიანები ისეთი ნიჭიერებითა და მონდომებით ებრძვიან მართლის მთქმელს, რომ ასე უსამართლობა შებრძოლებოდნენ, ყველაფერი დაწყობილი გვექნებოდა. სიმართლის დაცვა ყველგან ძნელი ადამიანისათვის, მაგრამ შეუდარებლად ძნელია ის სულიერ სფეროში.
უსამართლობა მან რომ შეაღწევს, იმდენად სახიფათო ხდება, რომ შეუძლებელია მთხუვანმართლის დადგენა. ცხვრის წყალში გახვეული მგლის ნამდვილი ცხვრისგან გარჩევა, ეგ თქვენ არ იცით. ეს საშინელება. სამღვდელო ანაფორას, ჯვარს, ჯულის კანონს, სახარებას ამოფარებული სულიერი მტაცებლები, საშინელება. ეს სულები საუკუნების მანძილზე იხწვიან ტაძარში შესაღწევად და მოახერხეს კიდევაც. ცოტანიც არ არიან. ეგ ჩარჩოები სულ მათი გამოგონება და ყველა ვალდებულია ჩაეტიოს მასში. ამიტომ ყველა ემგვანება ერთი მეორეს. ახალიც არაფერი ხდება და თუ არ გევხარ მათ, ან გიჟი გახდები, ან ხიბლში გადაიჭრები, ან ხედაგეცემა, ან მანქანა გაგიტანს, ან ვიღაცის ტყვიას დაგაჭედებს შუბლში, ან კიდევ დანით თვითმკვლელობით დაასრულებს სიცოცხლეს. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, ვინ არიან ეს ცხვრის ტყავში გახვეული მგლები, როგორ უმოწყალოდ ღუპავენ ათასობით ადამიანის სულს, როგორ ოსტატურად იყენებენ სამღვდელო მდგომარეობას. ისე ინიღბებიან კეთილმსახურის ნიღბით, რომ საწყალი, დაბრმავებული და დამორჩილებული ადამიანები მადლიერებითა და აღმაფრენით მიექანებიან ჯოჯოხეთში. ამათი მზაკვრობის, ვერაგობის, სიგლახისა და ბოროტების შემხედვარე სულიერთიანად მეკუმშება. იცის ღმერთმა, რომ ამას ხალხის სიყვარულითა და სიბრალულით ვამბობ, თორემ მე პირადად მე ვერაფერს მავნებენ. ჩემი ზედამხედველი მხოლოდ ღმერთია და ჩემი სინდისი. ერთმა მითხრა, ეს რა ბოღმა გქონია ჩვენზეო? ეს ბოღმა კი არა, კივილია და გამძაფრებული სურვილი იმისა, რომ ნიღაბი ჩამოეხსნას ყველა იმ მტაცებელ სულს, რომლებიც უმოწყალოდ სარგებლობენ გულუბრყვილო ადამიანების ნდობითა და მორჩილებით. ეკლესიის ჭეშმარიტი შვილები დევნასა და შეურაცხყოფაში ამყოფეს, თვითონ კი სულიერ მოღვაწეებას წარმოჩინდნენ. ამას მე შურით არ ვამბობ. ან რა უნდა შეგშურდეს კაც სულგაყიდული ადამიანებისა? საქმე ისე აქვს დაწყობილი, რომ ფეხი მათ უნდა აუწყოს ყველამ. უნდა მიბაძონ და დაემორჩილონ. თუ არა და სხვა ხარ. ან კიდევ ეკლესიის მტერი. მე იმდენი ვიცი ამათი სიგლახე, მიკვირს კიდევ როგორ ღავარ ცოცხალი. ამ ვინ დაგიჯერებს ამას? ისიც მითხრეს, რას ამბობ გიორგი? ამის თქმა როგორ შეიძლება? ეს ხომ ეკლესიას შეარყევსო. ხალხს გულს აუცრუებს ტაძარზეო. ასეთი მზაკვრული შეგონებები რამდენიც გინდა იმდენი აქვთ. ეგეუბნები, ჩემი სიტყვები ეკლესიას კი არ არყევს, არამედ არყევს ამ სულგაყიდულების ადგილებს ეკლესიაში, სადაც ისინი არ უნდა იყვნენ. ჩემი სიტყვები ეკლესიაზე კი არ უცრუებს გულს ადამიანებს, არამედ ამ ვაიმსახურებზე, რომლებიც ღუპავენ მაცულებს. საშინელება სიცრუე და ნახევარ სიმართლე. ნახევარ სიმართლეს სიცრუეს ჯობს კიდეც, რადგან სიცრუეს მაინც აღმოაჩენს ადამიანი, ხოლო ნახევრად სიმართლეს კი მხოლოდ ბრძენი ღათუ მიხვდება. ამ ხალხს ღმერთი არ ასწამს. არც ეშინია მისი და ცდილობენ სხვები დამოძღრონ და სასუფეველში მიყვანას პირდებიან. მითხრეს, შენ რეებს იძახი გიორგი? გინდა დაგღუპო? ლუკმაპური დაგვიკარგო? შენ შენს თავს მოუარე, სხვებს კი ღმერთი მიხედავსო.
ეს სიტყვები ბოროტი დემაგოგია. ამ სიტყვებით აბრუებენ მორწმუნეებს. ღმერთი ხედავსო. ღმერთი იმასაც ხედავს. ანტიქრისტეს დროს როგორ ითარეშებენ სულ გაყიდულები ტაძრებში. ღმერთი ხედავს და შენს დაგანახა და იმას მოელის შენგან თუ ვის მხარეზე დადგები. მოელის შენგან აიმაღლებ ხმას თუ არა უსამართლობაზე, ღვთის შეურაცხყოფაზე. გააქვს თუ არა საღმრთო მოშურნეობა, თუ სირაქლე მას პოზაში არჩევ დარჩენას. ტაძრის სიწმინდე ყველა მორწმუნეს ეხება და არამხოლოდ სასულიერო პირებს. როგორც თითოეული მორწმუნეა ეკლესიის წევრი და შვილი, ისე თითოეული ტაძარი საქართველოში არის ჩვენი დიდი ქართული ეკლესიის წევრი, მისი ნაწილი და როგორც ერთ რიგით მორწმუნეს არ დათმობს ჭეშმარიტი მოძღვარი, ისე საქართველოს ეკლესია არ დათმობს თუნდაც ყველაზე პატარა ტაძარს მისი მცირედი მრევლით. საქართველოს ეკლესია წმინდა. ეკლესია ერთი დიდი ოჯახია და აქ სხვა არავინ უნდა იყოს. აგულგრილობა, დაუდევრობა, ურწმუნოება ყველას მოეკითხება. და ყველას აქვს უფლება მისი წოდებისა და რანგის მიუხედავად მოითხოვოს სიწმინდე. ხმა აღიმაღლოს უსამართლობაზე. უფლება კი არა, უფრო მეტიც ევალება კიდეც. ქრისტე ღმერთი მოითხოვს სიწმინდის, სიმართლისა და ღვთის სიტყვის დაცვას თითოეულისაგან. როცა ამის საჭიროება დგას. ძირფასო ტელემაყურებლებო, აი კიდევ ერთი ფურცელ ნახევარი დარჩა, მაგრამ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა და ღმერთმა ინებოს შემდგომ გადაცემაში დავასრულოთ სწორედ ეს საოცარი სიტყვა და ვადიდოთ უფალი. ღმერთმა დავგიცვას, დავგიფაროს ბოროტებისაგან, ხილული და უხილავი მტრებისაგან და თქვენი წმინდა ლოცვით გააძლიერდეს საქართველო, მისი მორწმუნეები და დიდი მამის არქიმანდრიტ გიორგი ბასილაძის ლოცვით, ღირსი მამა გაბრიელის ლოცვით, აღსარებლობის სული, თამდაბლობის, სიმტკიცის, მართმადიდებლობით გაბრწყინების სული, რომ სუფევდეს ჩვენს ერში. კარგად გრძანდებოდეთ.